ხალხთან დაკავშირებით ხართ მოსული? ნინო. თქვენ არ შეგვიძლიათ რომ გითხრათ რომელი სოფლიდან ხართ ჩამოსულები? რეხიდან. ხალხთან დაკავშირებით ხართ? პრეზიდენტ უნდა შევხვდე. დამარშუკებით მოდიხართ აქ ყველა? ჩვენი ნება სურვილით მოვდივართ. და ეს ხალხი ვინ არიან ახლა რომ ჩამოვიდეთ? არ ვიცი ვინ არიან. ეს ძალიან გვინდა ნახვა პრეზიდენტის და უნდა ვნახოთ შევხვდეთ. არ ვიცი ვინ გამოგზავნა. ანუ ჩვენ თვითონ ჩამოვედით. დიდი მადლობა თქვენი სახელდაგვარი. სახელდაგვარი რასაც ჭირო. რა ტენისია? და როგორ ჩამოხვედით აქ თვითონ? ვინ გთხოვათ რომ ჩამოსულიყავთ? მარშრუტები გამოგიყვეს რომ ჩამოსულიყავთ? ვინ უკაცრავად? ჩვენ ვართ მარშრუტები. თქვენ დაგაბარეს რომ ესე უნდა ჩაგეცათ აკაცა, უნდა ჩამოსულიყავით გორში? კი. და ანუ პრეზიდენტთან შესახვედრად ხართ? ო, შესახვედრად რა, ჩამოვიყანეთ ხალხი რა. გამგეობის მხრიდან ხართ ესე დაბარე? კი, გამგეობის მხრიდან. თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ, ვინ კონკრეტულად ვინ დაგაბარათ რომ უნდა გაგეკეთებინათ ეს? ჩვენი უფროსობა რა, ვინც არის. მაგასთან დაკავშირებით წინ აწერია ერთი ნომერი და უკან არის ჩაოლებრივი კომენტარის გარეშე. თუ შეგიძლიათ რომ გაგრატო კომენტარის გარეშე. რატომ? კომენტარის გარეშე. აი ხალხს უჭერს გადაადგილება. კომენტარის გარეშე. მე ფეხით მოძრაობ და თუ შეგიძლიათ კომენტარის გარეშე. არ გაქვთ ამაზე პასუხი? არ არის. კომენტარის გარეშე. თქვენი სახელი და გვარი უკაცრავად. კომენტარის გარეშე მე ვიტყვი. დიდი მადლობა. დიდან ბრძანდებით. აქ ჩამოხვედით თქვენის დავალებით ხართ მასული უკაცრავად. ხო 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 არ გვაინტერესებს. ხამ ხალბატონო რა უნდა გეთქვით რომ საუკოდან ხართ ვითო მესაშვები რატო მოგწეს უკაცრავად? ხო შეგვიძლია რომ გითხრათ? ვაიმე, რა უთხარი? ბავშვებთან მივედი და ბავშვები უნდა იყოს რომ ვითომ საუკოდან არის. ვითომ რა შუაშია, ვითომ კი არა ასეა. ალბათ ხო სად გაქვს საშუალო? გააქვს? მაქვს. და ვინ გზანდებით? მოჩოულებრივი მოქალაქე, საქართველოს მოქალაქე, როგორ ვინა ვარ რა. ანუ ყველა საქართველოს მოქალაქე, ვინც ხეთურა დაისწროს მიშა შეხვედრას, ყველას აქვს ეს საშვი? ზოგსა ექნება, ყველა ხოლმე შეხვდებოდა. ზოგსა აქვს და ვინც საოლქოდან არის? ვინც საოლქოდან არის, იმას აქვს საშვი და ვინც არ არის, იმას ალბათ არ შეხვდა. შესაძლებლად მოხდეს მარტო? რა გითხარს ახლა ამ ადამიანს? არ ვიცი ეს. არაფერი ისეთი. უბრალოდ მე მოვითხოვე კონცერტზე დასასწრებად საშუალო. ეხა კონცერტი ტარდება? კი, კი. ვის კონცერტი ტარდება? მე დამანებეთ. შვილის ძა. აქ შეშშვის. წინ-წინ მოგცათ ინდა გისგან. არ ვიცი ხო გამოვარც მოს. და რა წხარ ჩამოსვები რა ხდება დღეს? არაფერი, ქალაქში ვარ გამოსული, მაღაზიაში ვიყავ. ხან დაკავშირებით გვაინტერესებს, აი რა ხდება ეს საშუალო, ვისაც აქვს ანუ უნდა შევიდნენ და ვისაც არ აქვს არ აქვს უფლება რომ დაიწყოს. ყველას უშვებენ, ყველას. ეს საშვი რა არის აბა? უბრალოდ არის და აქ შემოსვლის უფლება ყველას აქვს, იმიტომ რომ განწყობა არის უდიდესი და ყველას ვეპატიჟებით, ვისაც მოგზანება უნდა. მოგზანდნენ, არ არის პრობლემა. მიშას ჩამოსვლა. სულ არ მაინტერესებს თქვენი მიშა. საერთოდ არ მაინტერესებს და არც ვაძლევ მაგას ხმას. ხმას ვაძლევ. ანუ დღეს არ უნდა მიბძანდეთ. არაფრის დიდებით დანახვაც კი არ მინდა მისი. არა, არა, რა მინდა. სურვილი უკაცრავად არ გაგსურვილი რომ დაეცვა. არანაირი ამ ფორუმის სურვილი არა მაგ დანახვის. ეს პრეზიდენტი. არა, რა თქმა უნდა, არა. არ მინდა. მისესი მაინც შეიძლება. არ მინდა. არა მაქვს არანაირი სურვილი პრეზიდენტთან მივიდეთ.